Doşka, şun daha güyene Davids kaçıyor cama. Dede, onda da gez o tabara. Töre kaçıyor nimde ni var, tocak şirum. Bertman etrom velodu davçe bitmiş yeri. Eyş mule, ramsılama za harsad mı dihar? Madlova, madlova doçi. Sadda, Grisha kakaçı yapdan patija, lama rızga getebul cacazı. Ой, зараз раджаджазе. Та марто шендак батуже индивидуалура ту рхтеба. Ара, индивидуалурат ме ки ара мобзандит гагасинжебто. Маграм и пикра урсулиствис ар შეიძლება ჭაჭაო. ტონიო და ჩისთან იქნება ურსულ ცოლთან და ბატონიკო ასი უნარ შეზღუდულია. დედო შენ მოგიკვდი მე ბუძი. Sana diro drome diyor da bu de sam litre arak saati gurgunu andaysa mizdev da mere iremiz. Tabi da ez radoş. O vakit o da brunde bayız drot onu uçigava. Çemiş ulet sam muagdev bu de sperze agar nan xaltu var. Kayınç avi diyor ben mi? Kargati gafit. Kuşka. O. Arda turaya kayıtsız. Gogo ოფიციალურად გიჟდება თქვენს მართლა? აჰა. ესე იგი მუშაობს ჩვენი გეგმა. აჰა. ძალიანაც კარგი. მაგრამ მე ვერ გავიგია მაქსიმეს როდის ხდება კაცო სულ ნატრული ზუსტად. კი მუშაობს. თამყვება რაკდას მეტი. იმ დღეს კაფეში ხო დაკვატიჟე? კი. მერე კისერი გამიშეშდა მე და ის მომიტანა ბეჭების დასაზელი რა ქვია კაცო ზეთი შენ გეცოდინება ჟოჟობა. გიშველა? Şela? Vatoke? Magram, handahan sotak imya sodeba. Nuge sodeba. Da tuge sodeba. Maksimes khelshi shege sodus. Kasa gibi ya. Ra Maksimes khelshi, rakna sa Maksimem. Gizde bi an yas kalemi. Ertmanets romi ushva. Da plitaven da dajujaven pirdabin. Es ragachini, amistana natruli es ragachini. Раз гетқо ицы шен нато какачия. Машемдаг рад шен мераб дарчиас гагави цолат. Ена საერთოდ არ გაკ ამოსაღე. რა საერთი კაცო მერაბ დარჩიას? მე ვერჩი? მე არ ვერჩი. мамаზე ცერია ჩი თითო. ყველაფერი ხო ისე მიდის როგორც შენ გინდა და. არ შეიძლება ცოტა ხანი კარგ ხასიათზე რო იყო? არ მიდის ისე ყველაფერი. მე როგორც მინდა და ჩვენ როგორც დაპლანეთ. რატო არ მიდის მეტი რაღა გინდა კაცო? შორებით არ დაშორდნენ. მე კი შემაყვარა თავი. ჰო, მაგ მაზაყვალმა მაგარ. მე ვფიქრობ, რაღაცა მაგათაც მოიგონეს გეგმა ჩემ წინააღმდეგ. ვოთ. მოიგონონ მერე. იდეებს რა გამომილებს დაწნათი შენ, მოიფიქრონ. არავის არაფერი არ მოუფიქრები და დამშვიდით ორივე და ცოტა ხანი კიდე აცხეთ ნამცხრები. დამშვიდით. შვიდათ ვარ მე, მაგრამ არ ვიც. მე ვიც. Dato, rao. Aşe usul var diyor. Ola dövbit. Tu ara perik çi, tvejo. Nakhevar saatçi, uşvep tçulas, meore modis. Ben merek, ait sivi ludi da, tsheli khingali mi var katma o. Tu kirza ra. Ma hiç kaç uabara ra, tu nama sağ ol. Şera git har. No. Ну, это цхели хингал.
ჯერ შევიდეთ და მე. თქვენ შემოგძანდით ორივე. ჩვენი რიგი როდის არის? უნდა გაგასინჯო ნაირა ეს ხაჭაპური. გემრიელია ძალიან. რატო შეწუხდი გულიკო შენი ჭირი? რა შეწუხდი რა? გოგო, ხო ნამდვილად მოვა? კი, მოვა. სამსახურის მერე პირდაპირ ჩემთან მოდიმეთ კი დავაფიცე. ხო, ეხა მთავარია მოვახერხოთ, რომ ზაზამ წაგვიყვანო საქედან სახლში. მოახერხეთ, ჩემ მაღაზია არის დარდო, გასინჯე რამე ნაირა. ჩემო გულიკო, რატო უნდა მოსწოდათ ჩვენ შვილებს ეს მითხარი რა? ისე ექცევიან ცოლებს და რძლებს, რო. წენთ, ჩემო ნაირა, კარგი მოქცევა, წენთ და მაგიტო. მაგაშია საქმე. უი ნაირა, რა უნდა განახო? ინას ბავშვობის ფოტოები მაქვს შენახული. აგერ მოძებნი ახლავე ალბომს. როიცადე? ცეთ საყვარელი ბავშვი იყო, ისეთი ლამაზი. ნახე? ნახე. სკოლის ზეიმებზე პირველი იყო ხოლმე. იმ ხელ ალექსებს იმახსოვრებდა და ამბობდა გიждდებოდი. როგორ? ხო, აი როგორ იმახსოვრებს? ხო, იმე ზაზაც რა ნიჭიერი იყო, იცი? უნიჭიერესი ბავშვი იყო, რას ლაპარაკობ? მე-7 კლასამდე სუხუთოსანი იყო. მე ხო იცი, ასაკი აურია და აყვა ამ ბიჭებს და სუ ორები მოქონდა სახლში. მაგრამ ჩემ სკოლაში არ გადმოვიყვანე. სპეციალურად, ხო იცი, ხა დედა და სკოლა ერთად. ხო. ხო, ასეა. ერთმანეთის წამხედურობით და ირუაყვებიან ხოლმე ბიჭები ერთმანეთს და მე აღარ სწავლობენ რა, როგორ ხდება. კი ბატონო. ხო. ნახე, აქ რა პატარაა. ვაიმე, ლაკაკია, კაცო, რა კაცო. ჩაკვალელი გოგო იყო ძალიან. მაგრამ ნიაკოს ყველაფერს ასწავლის და თხოვს. თვითონ უკითხავს ყველაფერს, აბარა, ისე უვლის აჭმევს, აცმევს, აცმევს, რა ვიცი მე, გადაყოლილი მამა, არაჩვეულებრივი მამა. რო უყურო გულიკო, გული მოგიკვდება რა, მაგას მოუკვდეს თავისი დედა, მაგას. კი, ასეა ჩემო ნაირა. დედა რო არი ვარგებს, მე მამა გაყოჩარდება ხოლმე, ხო იცი? გოგო, ზაზა და ელენე ისე გავზარდე. როლანდი მანაკაძე საერთოდ არაფერი არ გაუგი ამ ქვეყანას. სკოლა რო დაამთავრა ზაზამ და ბანკეტის ფული რომ მოვთხოვე, დაამთავრაო, კითხე. გესმის? სხვა დრო იყო მაშინ ნაირა, სხვა დრო. ნეტა იმ. გადაიღე რა, გეხოცები ხაჭაპური გაცილდება და აღარ ივარგებს არაფერს. დიდი მადლობა, აგერ გადავიდე ფერს ნაჭერს. ხოჩა გვაცვა შავები, იყოს ახლა მშვიდად. არა, ნუ წარმოუდგენელია რა. არ იცის ხო მაგან რომ მე თუ ადამიანზე ხელი ჩავიქნე რომ ბოლომდე ჩავიქნევ? არ მელაპარაკო საერთოდ, რომ მთელი ღამე არ მეძინა. დილას სტაფილოს ნიღაბმაც ვერ მომიყვანა ასე. ნახე რას მიგავს ახენო. მე მოგიმზადებ ნიღაბს კიტყვის და ლიმონისა, ძალიან გაგასწრაფებს. კაი რა მართლა, მიდი გეხოცები გამიკეთე რა. არა, გოგო, იმასაც ვერ ხვდება, რომ ეს მარტო მისი პირადი აღარ არის უკვე რა. ძალიან მეშლება ნერვები. მოგეშლება, აბა რა იქნება? ერთი იდიოტკა წინ რომ მიდის და ორი იდიოტკა უკარო მიყვება. არა, დარწმუნებულიო რომ ჩვენ ჯინაზე მეჯვარეებათაც წაიყვანს მაგათ. აბა რა სიზამს? აბა შენ ხო არ გაყვები მეჯვარეთ? ბაქარასთან შეუღლებულს. მანჩო, ჩუმად რატო ხარ? რა ვიცი, რაღაც სევდიანად. კაი რა, ნუ გაქვს დანაშაულის გრძნობა, რა დაიკიდე. დანაშაულის გრძნობა? მე რა შუაში ვარ ვაფშე? იმ შუაში ხარო, შენ დაიწე საბურთალოთი წრის რღვევის პროცესი რა. მანჩო კი არა, შენი ბრალია ჩიკა. შენ დაიწე იმ ცაკალელებთან ვითომ ღადაობით მეგობრობა და აჰა, ლეკა მადგა და პირდაპირ გაიგო. ზუსტად. აი მე ძალიან დიდი ბოდიში პუსკულ, მაგრამ ცაკალელებთან მეგობრობასა და ბაქარას ცოლობა შორის განსხვავებას თუ ვერ ხედავს, იმკურნალოს რა. ისევ მკითხავ შავლეკოს, იქნებ ეს წოწამარი აზამასცევა არ ჩენს ამ ფისიერ ქაჯოკოკებს? მაგი კი არა. დედა დოდოს თუ დაურეკა, ის ქალი ელოდება მთელი დღე მაგის ზარს. აი მე არ ვიცი ხა, მაიცა დაურეკო მაგას რა უქნა მე დამაცადე. ხო. რა შვები ლეკუნა, ემზადები ნიშნობაში საკოპციოთ? მე არ მაქვს ახლა რეაქცია მაგ სარკაზმზე რა, სორი.
დაურეკე დედა დოდოს გელოდება. ეხლა ვერ დაურეკა. აი მე რატო ათეისტიც გახდი ბარემ? რა შუშა ათეიზმი? Просто ვიცი რატომაც მარაკინა. ხო და თუ იცი დაურეკე, რო იქნებ გონს მოგაქოს. კაი დაურეკავ. ო, ხო და ისა ვედინგის პადრუგები მომიკითხე მანუკა და დადუკა არ დაგავიწყდეს. ძიოტკა. დაურეკავ, მაგრამ აი დარწმუნებული ვარ, ჩამოსვავს დედა-დოდოს ტელეფონით ხელში და არასდროს არ დაურეკავს. დარწმუნებული ვარ. საერთოდ რაღაცა ყველაფერზე წამშვილ ალქაჯად ჩამოყალიბდა ამ ბოლო დროს. აი მე რა გავაკეთო, არ ვიცი, არ შემიძლია. შემოდი. ეს შე. მადლობა. ვიკა, ბაქარი, ბაქარი ვიკა, დე ჩემე. ფასიანო ნოა. ესაა შენი ქმარი? ხო, რა იყო კლიპიდან ვერიცანი? ნუ კლიპში უფრო ძროსლი ჩანს. ხო, წონა და ასაკი შემი ნაკლია, მაგრამ მაგას მალე გამოვასწრებ. რამდენი წლის ხარ, შვილო? 27. Oh my god. ვიკა, ეხა არ დაიწყო გეხვეწები რა. მართალია დღეს ჩემი დალეკას ნიშნობა, მაგრამ თქვენ რომ არ ყოფილიყავით ეს ყველაფერი არ იქნებოდა. მე კი ძალიან მიყვარს ირიბი კავშირების დანახვა. ამიტომ მიიღეთ მადლიერების ნიშნით. მე დიდი მადლობა, რატო წუხდებოდი. აი, გიშდება რა წუხდება. ულამაზესია. ძალიან დიდხანს ვარჩევდი. შენ დაჭიქი ხა ვიკა, ყავას მოგემზადებს. მე საღამოსთვის კაბას შევარჩე. აჰა. ტელევიზია ნოა. გუბა. აღონდა იქ არ ვამბობთ, ხო ერ პიარის პონტია. არა. მაგას უახლოეს გარემოცვაშიც არ ვამბობთ. ბაზარი არა. ლეგა. ჰო. კაბები თუ არ მოხსნოს, საღამომდე გვაქვს დრო და ხო არ გინახლები ვიყიდოთ. ახალი არ არის ყველა, ახარ ვიყიდათ. რა ვიცი, იქნებ გინდა კიდე სადმე რამე. ნუ თბილისში რა არჩევანია ხა, ამაზე მეტი არ ვიცი. კარგი. მაშინ ამამებს რომ მოურჩები, მე რეკაგიშვებ მილანში ან პარიზში საშოპინგოთ. აუ, საყვარლესი ხარ, პროსტო აღონდ მართლა. მე მართლა რა ბუსკონჩულა? ცა. Ну, ძალიან სერიოზული აქაც არაფერია. მაგრამ რადგან ორგანიზმში ქოლესტერინის დონეა მომატებული, ხელი უნდა შეუწყოთ ცხოვრების ჯანმრთელი წესით და მედიკამენტებით, რათა ინფარქტის პრევენცია შევძლოთ. კარჩო ვიბრიდები? თუ ყველაფერს შეასრულებთ, რასაც დაგიწერთ, დაბრედვამდე ძალიან შორია. დალევა მოწევა, რამე გამორიცხულია? აუცილებლად. რას მეუნებით, რას? ხო, ეს ყოველას წინ ხოლმე. რაგაცინებთ რა მოკეთო? შემიძლია შემოგთავაზოთ 1000 ვარიანტი, რა უნდა გააკეთოს ადამიანმა მოწევის და დალევის გარდა. აი, ჩამომიწერეთ რა და ანუ ცუდად რო გძნობდი თავს ეგ ბაზარია? კი, კი. პირველ სუს სიგნალებს ორგანიზმი უკვე გაძლევთ, რომ თავს უნდა მიხედოთ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა და აბა ნახვამდის. კარგია, რომ მოგზანდით. ხო, დედა ჩემი იყო ამას წინა თაქრა ამ კლინიკაში და მეთქი მივალ რა, რაღაც გავიგებ. ეს ხო შეიძლება რომ ფსიქოლოგიური იყოს რაღაცა, რა? ფსიქოლოგიური მიზეზებით გამოწვეულ ფიზიკურ მიზეზებს მიხედვა ჭირდება. მართალია. ნახვამდის და მადლობა. ნახვამდის. ბოჭორ. რაღაც ვანდებოდით. ბიჭო, აი, ნახოთ და დამეგობრდება ჯამთები. ხარი ხარ შეჩე.
რა ვარდალიო? მე რა დარჩიეს პონტი შემომტენა. Ну. გასვიზავ ძაძუში. ერთები. დაურეკ ერთ მერობას სადახაროდ. კარგი, ბიჭო, კარგი. დიდი მიდი, ხლა არ გამოხედი ექიმი და. აი გასო. ო. დაიგდე ხვალიდან უბერავ წეს ერთკაცობას. ბიჭო, როგორ ცხელა ჩემი სამჯერ უცხო დღეში. წამიერად გაუკრთა თვალებში რისხვა. ოხ, როგორ მომწონს თქვენ რომ ასეთი გამართული ქართულით მეტყველებთ. დაშხოშიანად. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მოკლედ, ისე უცბად დაიბრუნა ის გაქავებული სახე, რომ თითაკაცო რა არტისტი ყოფილა ეს კვაზი. აბა, მეც გაოგნებული ვარ პირდაპირ. სარკოს ვორწაი. ისე ხომ შეიძლება რეჭვი? შეიძლება რა ხომ ისე ეჭვი? ძალიან გულზე მოხდა, ძალიან. დალევისთვის უვარგისად რომ მოვიხსენიე. ოხ, მაგისთვის ვაკეთებ ყველაფერს. ღმერთმა იცის. და ვიცოლა ჩემმა იცის კიდე ნორემი გზეცაში. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ისე როგორ გითხრა დან? თქვენნაირ ლამაზ ადამიანთან ურთიერთობა კი ღირდა ეს მთელი ამბავი და მახინაციები, ა? დიდი მადლობა. ცოტა უხერხულად ვარ ბატონო გრიშა. არა. რატომ გზნობთ ამ სუხერხულად? ისე რომ იცოდეთ, მე ახალგაზრდობაში ბევრი მტერი მყავდა. აი ზუსტად ქალებთან მეტი ყურადღების გამო. ლამარა! მორჩი ეხლა მიყურადებას! გვისმენდა? აპარაშვებოდა კაცო. ასე როგორ შეიძლება ბატონო გრიშა, რატო არ თქვით თუ იცოდით? არა, თქვენ არ ინერულოთ მაგ კრინძარდაც რავსარსა და არავის არაფერს არ ეტყვის რომ იცოდეთ. არ ეტყვის და მაშინ შემოსულიყო ბარემ აქ ოთახში და მოესმინა რა მნიშვნელობა აქვს? დი ასე მიჩეული და ამიტომ ისმენს რაკნას. ეხლა ძალიან გთხოვ თქვენ ამისთვის არ ინერულოთ რა? სამზარეული უნდათ ყველაფერი. მოხვედი მამიდა. კი, მამიდა მოვედი. მოდი, შემოგიძლია, მოდი. შინი, ჯირი, ჩემი ლამაზი გოგო. გამარჯობა. გამარჯობა. ხელებს დავიბან და მოვა. მიდი, მიდი. ფიქსი გამოვა ხა ჩემ გოგოს. გულიკო, ანგელოსი ვით გოგო. ხო, ძალიან ნაირა, ძალიან. ფიქსი გამოვა ჩემ გოგოს. დაიქიმან მამიდა. ხო? აა. ოფ. შეიძლება ხომ შეებული იყო. ცხელა, ცხელა. ძალიან. ხო, იცანი, ნაირა დეიდა. შენ დაროიყო კლინიკაში ჩემ მეგობარი. კი, მამიდა, როგორ ვერ ვიცანი, როგორ გრძნობთ თავს. თქვენთან ლაპარაკმაც კი დამაცნა რა. ძალიან დიდი მადლობა, გენაცვალე ყველაფრისთვის. ყველა თავისი პაციენტი ახსოვს ნაირა, გაგიჟდები, არ არსებობს რომ დაავიწყდეს და გამორჩეს ვინმე. მამიდა არ დაიწყო, ეხლა ჩემი ხება თორე წავალ უცოდე, ხო იცი, არ მიყარს. ვიცი, ვიცი. აი ესეთი თამდაბალია ნაირა. ხმას არ მაგებინებს, მკლავს, როცა ვაქებ, აი რაღაცის თქმა რომ მინდა. ერე შენს დაანებე ადამიანო თავი. არეთყობ არა არის, არაჩვეულებრივი პროფესიონალი, კარგი ქალი და მომავალი დედა, არა გენაცვალეში. თქვენც აყევით არა. არა, გავჩუმდებით, ხმას არ მომიღეთ, გავჩუმდებით. მოგეი მამუ, როგორ ხარ? რა ხდება შენთან ახალი? რა ვიცი მამიდა, არაფერი, სამსახურის სახლი, სამსახურის სახლი. ნატოკა ელოდება შაბათს კინოში ხო წამიყვანსო? კი, კი, მამიდა, ხო დაუპირდი აუცილებლად წავუყვა. ხო და ძალიან კარგი. მაგას ხელი არ მოკიდო? რა?
მაცადე, ახალი დავაცხვე შენთვის ახლა და ამ წუთში შემოგიდანთ ხელს. მამიდა, მოდი, არ ადგე, არ მინდა ახალი ხაჭაპური. შენ არ მინდა, მე მინდა. გულიკო, მოგეხმარები მეც. მოდი. აბატი ეშვილო. მოდი, მოდი, მოდი. გულიკო, გოგო. ეხლა ისე გავაკეთოთ ჩვენ, რომ ამათმა ერთად წაიყვანონ კინოში ბავშვები, ა? კარგად მოიფიქრე, ნაირა. რაკარგ გავაკეთოთ ეგამბავე. ხო, გავაკეთოთ, ხო. მეცადოთ, ხო, ხო. ესა, მოდი, მოდი. გოგო, მომისმინე. ეხლა ერთი რა გამიგეიცი, რომელ კინოში წაიყვანს? ხო, რა ფილმზე? აუცილებლად გავარკვე და დაგირე კამერა. კარგი, დაგირე კარგი. გოგოებო, დალიე ჩვენ კოფე? ა, დალიალი კაი. მაგათაც ეკა შენ გისავლია რაღაცა. ეკა თეფშები რა ხარ მინდა. არ უნდა არაფერი თეფშები და ისი მომეციაგენ მეგევიტანა, მაგრამ შედე ისვენე. კაბელი. ხო, ყველაფერი მიდადა რე. გამიშვიშვი. აი მე ცოტა რაღაცები დაალაგეთ რა, თა ლაივში ჩავართვები ბოლოდინის რეჟიმში, ხო? კი, მარა, რამდენჯერ უნდა გევიტანო და შემევიტანო ეს ზაკუსკეული, ვერ გევიგე. მოწვა ფეხები, კაცო. დამეჯერეთ შენთვის არ ვაკეთებ ამ ყოველებს. გავიდა. აა, ტელევიზორი გამორთეთ რა, ძალიან ხელს მიშლის. არ მოკლა, მუნიჭო. თუ იღებს დედიღოს, კაცო. მოგესალმებით, დღეს ჩვენ ბაქბორჯონიკის ოჯახში ვართ. დღეს აქ პატარძალს ელოდებიან სტუმრად. არა, არა, ეს ქორწილი არ არის, უბრალოდ ნიშნობაა. ბაქბორჯონიკიძე ინოვატორი ადამიანია და ის კი არ მიდის ლეკასთან, არამედ ლეკა მოდის მასთან. დიახ, დიახ, თქვენ ძალიან ზუსტი ასოციაცია გაგიჩნდათ. თუ მუჰამედი არ მიდის მთასთან, მაშინ თაქ მიდის მუჰამედსთან. თუ რომელია მუჰამედი და თუ რომელია მთა, ამას ჩვენი გადაცემის ახალი რუბრიკიდან უცნაური ლაივიდან გაიგებთ. სადაც დღეს 21 საუკუნის ქორწინების წინა პერიოდი, ანუ ნიშნობა შედგება. დაგველოდეთ ჩვენ და უბრუნდებით. ვინც არ გამომირთეთ ხო ტელევიზორი? ა, არ ქონდა ზეთქო მაგისმე. არ გამომირთავთ და ისა, ნუნუკა დეიდა პატარძალი რომავა ინტრიგის პოჩში. რაღაცები დაალალე და აგეხოწები. რომელი შენი დეიდა მე ვარ ახლა, ა? ორი წლით ხაჩემზე პატარა. ორი წლით არა, ორი თვით. ეკა! გათხარ. აკავა. ვიხედე ბოშე ის ვარ აგონია. პარაფერეთა შემოჩემოთ. აი ხარე. ბახში გერაში. მოვიდა, მოვიდა, მოვიდა. მაგას ნინა რა, მეზამ. ფონინა. დათო სათხარ, ყველა აქ არის და სადაც არის პატარძალიც მოვა. ვაიმე, და შენ ხო იცი რომ არ შემიძლია ეს ტელევიზორში რა, არ შემიძლია რა. შენ გააფრინე, მე შემიძლია? შენ ხარ ძლიერი ქალი, ნინა. მე ეხლა მან ვერ მოვალ. შენ სვავ მა? მე მოვალ მერე, ნინა. მოვალ და მიულოცავ და კეფაშიც წამოვარდღავ. შენ ხელში გაზრდილი ბიჭია, გოგო, ერეწყინება. თათო ნერვებს რატომ იშლე? ხო და ნუიშლე, ნუიშლე, ნინა. მოვალ მეთქი. გადალიეთ? აჰა. ო. ნაირაც გაიჩნდა. გო დედა. ზაზუკა დედა, ხო მომაკითხავ? გულიკო დეიდასთან ავარდა. აი ბიჭებთან ერთად თუ არ ეხარა? ხო დამპირდი დედიკო, მოგაკითხავო. კი დაკპირდი, მაგრამ გეუბნები რომ ბიჭებთან ერთად თუ არ უცხედავარ ჭამთ, სვამთ, რა ვიყო შენად ვზივართ. ჯერ ერთად არ გიჭამიათ, ხო? რა გინდა გივიყოს და ურეკავ და მოგაკითხოს. გივიკოსთან დარეკვა რომ დომეფო და მე თვითონ დაურეკავდი. ტაქს გამოგიძახებ მაშინა, რავი, როლანდამ წაგიყვანოს. რა გინდა ეხა? რა აიჩემე რომ მე უნდა წაგიყვანო? აგე რა მშობლების აღერძელოსოთ? ერთის ამა როგორ? დიდი მადლობა ბატონო. დედა, თვალი ვარ, მაინც ვერ დავждდები მანქანაზე, რა გინდა რა? შენ გენაცვალე? გაგიმარჯოს მაგ. ვერ მოვალო, ნაირა.
ვაიმე, იმდენი საქმეა, გულიკო, იმდენი საქმე, მაგას მოუკვდეს თავის დედა. ვერასოდეს ვერაფრისთვის ვერ იცლის რა. ვაიმე, ტყუილად რატო ნერვიულობთ? ტაქსის გამოვიძახებ, ჯერ თქვენ დაგტოვებთ, მერე მეწავალ. ჩვენ კიდე პირიქით გვინდოდა, რომ შენ მიგვეცილებინე სახლში. ვაიმე, ამაზე ერთი წამითაც არ ინერვიულოთ. გულს ტყუილად ნერვიულობა არ უხდება. ვაიმე, ლაკაკი გოგოა, კაცო. საყვარელი, ენაცვალოს მამიდა, აბა ასეთია ჩემი ინა. ეხლა ვემ. მომწონდი, ქალბატონო დაშკა. გამარჯობათ, ჩემო გრიტებო. როგორ ხარ? დოშკა, გეშვიებო? ეშ, რა მაგარი ჭაჭა ქონია გრიშა კაკაჩიას. გადასწარეთ. ორი წელი შენ რძალე ვარ და ერთი გრიტი შეჩენთვის ჯერ არ დაგიძახია, დოშკა? ზიზა, ეხლა გრიტად მეჩვენები ჩემო დოჩი. ო, ეხლა საინტერესო ამ ფრაზე ერთი ბუძი რად გეჩვენება შენ, ა? ბუძი? ანუ ბატონი კვაზი? ბატონ კვაზიზე მე რა თქმა უნდა ყველაფერი მელანდებოდა. და ამაში ძალიან მალე დარწმუნდებით. ყველა.